საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრის პირველი სატელევიზიო ინტერვიუ საქართველოდან წასვლის შემდეგ დავით კეზერაშვილი პოლიტიკური სუბიექტების და სამოქალაქო სექტორის ნაწილის დაფინანსებას ადასტურებს. ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ფინანსური პოლიციისა და თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი და ახლა უკვე ტელეკომპანია ფორმულას მფლობელი საკუთარი პარტიის შექმნას არ აპირებს, თუმცა პოლიტიკურ აქტივობებს და პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას არ უარყოფს. მმართველი გუნდი ოპოზიციისგან განმარტებებს ელის. ქართული ოცნებისთვის კეზერაშვილის განცხადებები პოლიტიკაში se არაფორმალური მონაწილეობის პოლიტიკური კორუფციის და ოლიგარქობის პირდაპირი დასტურია, რის გამოც აუდიტის სამსახურს საკითხით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. Განცხადებამ სხვადასხვა სახის დახმარების შესახებ კითხვები გააჩინა ოპოზიციის ნაწილშიც. Ხელისუფლების ოპონენტი პოლიტიკური ძალების ნაწილი დილიდან ბიზნესმენისგან დაფინანსებას უარყოფს, მათ შორის ნაციონალური მოძრაობაც, რომლის ყოფილმა თავმჯდომარემ ცოტა ხნის წინ სწორედ კეზერაშვილი არაფორმალურ მმართველობაში და პარტიის შიდა პროცესებში ჩარევაში ამხილა, რაც საბოლოოდ პარტიის შიდა ვადამდელი არჩევნებით და მელიას ხაბეიშვილით ჩანაცვლებით დასრულდა. მე ვარ აქ როგორც ყოფილი თავდაცვის მინისტრი, რომელიც იმყოფება დევნილობაში, ბიზნესმენი და ფორმულას ერთ-ერთი დამფუძნებელი. Თუმცა, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში პოლიტიკოსი. Როცა ერთდროულად სტუმარიც ხარ და მასპინძელიც, მაშინ რა თქმა უნდა თამაშის ყველა წესს შენ უკვეთავ. შენვე კარნახობ შენსავე სტატუსს და შენგან საზღვრავს საკუთარი სიმართლის, შენეულ ინტერპრეტაციას. დანარჩენებმა კი კეთილი უნდა ინებონ და am tamașis, martip, tesebs da emorcilon. Me ar daudibar Georgi, me ar daudibar საქართველოში, არ ურეკავ ადამიანებს და არ ვთხოვ შეხვედრებს, არ ვთხოვ რომ გინდა თუ არა უნდა მოგეხმაროთ, რამე ხო არ გჭირდებათ, ეს არ არის ჩემი ინტერესი, მე არ დავარ დაგავებული. ვინ ვისთან ან როდის მივიდა ახლა რთული სათქმელია, ამ ნაწილში ყველას საკუთარი სიმართლე აქვს, მაგრამ თითქმის 20 წლიანი დუმილის შემდეგ ფილანტროპიული იმიჯით ალაპარაკებული ექს-მინისტრის სიმართლის დროა, რომლის გრძელ რიგში, როგორც თავად ამბობს, პოლიტიკური თუ სამოქალაქო სექტორიდან ბევრი ჩამდგარა. Არიან სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტებიც, სამოქალაქო საზოგადოების ხო, სამოქალაქო საზოგადოების სუბიექტებიც, რომლებსაც ხშირად ჭირდებათ რაღაც დახმარება, სხვადასხვა სახის და თუ ესეთი სურვილი არსებობს იქიდან მხრიდან, მე თავს ვალდებულად ვთვლი, რომ ეს გავაკეთო. Პრინციპი არის ორი, ეს უნდა იყოს პროდასავლური, აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის თავარი ამოსავალი წერტილიდან თავარი ეს ბურჯი, ვუბნებავთ. და მეორე ეს უნდა იყოს სურვილი იქიდან მხრიდან, როგორც თქვი, აქამდეც მე არ დავდივარ და არ ვეძებ ადამიანებს, არ ვეძებ პარტნიორებს საქართველოში, ვისაც ვეხვეწები, რომ მოდით მინდა რომ რაღაცით მოგეხმაროთ. თანამშრომლობა და რესურსი საათსა და 20 წუთში ყველაზე ხშირად ნათქვამი სიტყვები იყო საკუთარი რესურსით, რომელიც როგორც თავად ამტკიცებს ძალოვანი მინისტრობიდან წასვლის შემდეგ, რამდენიმე წელიწადში პატიოსანი შრომით დააგროვა და თანამდებობაზე ყოფნის დროიდან მხოლოდ შეძენილი კონტაქტები გამოიყენა, თანამშრომლობას აპირებს ყველასთან. მთავარია იმ რესურსის შესაბამისი შედეგი მიიღოს. ევროპული საქართველო მასთან თანამშრომლობის პირველი და ყველაზე კარგი მაგალითია. Ევროპული საქართველო თავის დაფუძნების დღიდან იყო ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ხო, ხალხით დაკომპლექტებული, ძალიან სერიოზული პოლიტიკოსები იყვნენ შინ და მე ვფიქრობდი მაშინაც და ეხლაც ვთვლი, რომ აქ პარტიას წესით უნდა გქონოდა ყველა შანსი ყოფილიყო ერთ-ერთი წამყვანი ძალა. მათ ვერ მიაღწიეს არათუ წარმატებას, არამედ მიუხედავად ყველა იმ რესურსის, რომელიც მათ ჰქონდა, მათი შედეგები მცირდებოდა. შესაბამისად, მე ვთვლიდი მაშინაც და ვთვლი ეხლაც, ალბათ რაღაც უნდა შეეცვალათ. ევროპული საქართველო მაშინ თითქმის ყველა ლიდერმა დატოვა. კეზერაშვილის განახლების დაკვეთით გაბრაზებულები კი პარტიაში დღემდე დარჩნენ. პარტიის თავმჯდომარის გიგა ბოკერიას ჯერ კიდევ გუშინ დაანონსებული ბრიფინგი დღეს მიზეზების დასახელების გარეშე გაუქმდა, თუმცა რისი თქმაც მან ვერ მოახერხა, ტაბულას დამფუძნებელმა ყოფილ ფინანსურ პარტნიორს მისთვის ჩვეული სიხისტით შეუთვალა. ეს ტიპი არის 10 წელია გადახვეწილი ამ ქვეყნიდან, გონზე არ არის ამ ქვეყანაში რა ხდება და წარმოდგენას ამ ქვეყანაზე იქმნის, თავისი დაფინანსებულ ტელევიზიას რო უყურებს, რომელიც მას ელაპარაკება და მასთან არის ანგარიშვალდებული, იმიტომ რომ იმ სტუმრების შერჩევასაც კი მისი გემოვნებით აკეთებს, ეს ერთი და მეორე ელაპარაკება ის ხალხი, რომელიც მასთან ფულის სათხოვნელად ჩადის და ფულის თხოვნა რო გინდა ადამიანისთვის, მე რაც ნანახი მაქვს, ხო მილიონ სისულელეს უხატავ გამოსავლად, რომ აი იმაში ფული ჩაადებინო. ხან რა ვიცი მე, აი ახლა მეწყერი ჩამოწვება და ბიძინას დედა ეტირება, ხან ახლა ბაჩალიაშვილს გადავაკეთებთ გირგვლიანად და ნახე ბიძინას რა უკნათ. ევროპული საქართველოს შემდეგ კეზერაშვილის პოლიტიკურ საჭადრაკო დაფაზე ნაციონალური მოძრაობის და მისი თავმჯდომარის ნიკა მელიას შემოყვანის ჯერი დადგა. უპარტიოდ დარჩენილმა და ბოგერიათი იმედგაცრუებულმა კეზერაშვილმა ძველი წენა დაივიწყა. ერთ დროს კრიმინალად რომ მოიხსენია იმ ნიკა მელიას, პოლიტიკური თანამშრომლობის ხელი გაუწოდა და პასუხმაც არ დააყოვნა. Მან მე დამადანაშაულა, კრიმინალი მიწოდა, სიტყვები ხმარ, რაც იხმარა. მე არ მქონია, მე ნიკას არ ვიწდოდი, არ მქონია მასთან არანაირი ურთიერთობა 2020 წლის ასე ვთქვათ, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც გახდა თავმჯდომარე პარტიის. Მას შემდეგ რაც ის დააკავეს და გამოვიდა ციხიდან, მე დამიკავშირდა ჩემი მეგობარი, რომელმაც თქვა, რომ არსებობდა სურვილი შეხვედრის ორგანიზება, მომხდარიყო ჩემსთან ნიკას შორის, ეს შეხვედრა შედგა, მე რა თქმა უნდა ნიკამელია პოლიტიკური პროცესებიდან უკვე ჩამოცილებულია. Პარტიას ახლა სხვა მმართველობა ყავს. Ახალი ხელმძღვანელობა კეზერაშვილისთვის მისაღებია, თუმცა ის პარტიის ახლად გათამჯდომარებულ ხაბეიშვილს საერთოდ არ ახსენებს. მას იქ სხვა კონტაქტები ყავს. მაგალითად პეტრეცის ქალიშვილი, რომელიც ნაციონალურ მოძრაობაში კეზერაშვილის ფინანსების ეგრეთ წოდებულ სალაროს გამგებლად არაერთხელ მოუხსენიებიათ. სალაროს შესავსებად კეზერაშვილი ახლაც მზადაა. Არ არის დასამალი ხო, მეგობრობ პეტოსთანაც კიდე ბევრი ადამიანია, რომელთანაც მოვდივარ 2003 წლიდან, თუ მათ ეკნებათ რამე სურვილი და იქნება საჭირო, რომ მე რამით შემიძლია მივეხმარო, მე დიდი სიამოვნებით მივეხმარები. Თითქმის 15-წლიანი დუმილის შემდეგ ალაპარაკებულმა კეზერაშვილმა დღეს ოპოზიციაში დიდი უხერხულობა შექმნა. Პარტიები და არასამთავრობო ორგანიზაციები ერთმანეთის მიყოლებით ამტკიცებდნენ, რომ კეზერაშვილის ფული აქამდე მათ პარტიებში ვერ ამინიპოვა და თუ ვერ იპოვეს, ესე იგი არ არსებობს. Naționalul Muzraubis da finanțe baris canuni și să bămiți Israel cu săxobți postele dar asta țigăps oficialuri și momt irvele biscan romel tăse viari sajaro dar nebismeri gădat stoma rocona de Național Muzraubis amași Național Muzraubis călăt evriu cu victebodit tajarili. Cei nămdulat argua finanțe stăvit Kazerashvili strategia amășeneblis finanțe baris camcirvale cei da finanțe băsuirea săxobți pe bugetan. Ჩვენი მიღებული შედეგიდან გამომდინარე და აუდიტის სამსახურში ყოველ ორ კვირაში ერთხელ ჩვენს ფინანსურ დეკლარაციებს წარმოვადგენთ. Არანაირი შავი ბუღალტერია და სხვა მხრივ სტრატეგია აღმოჩენებულს არ აქვს. Ჩვენ საერთოდ მას პირად აქტივიც, მოწმე არავითარი კომუნიკაცია არ ქონია ცხოვრებაში ამ ადამიანთან. მე ვარ ამ ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი, ამ ორგანიზაციის დაფუძნების დღიდან დღემდე. Ყველა ის ფინანსები, რაც კი არსებობს ორგანიზაციაში არსებობდა მიბისმიერ დროს, ვარ აბსოლუტურად ყველა გადიოდა ჩემი კონტროლის ქვეშ. ამიტომ ეს სრული დარწმუნებით შეიძლება გითხრათ, რომ არასდროს არ ქონია დაფინანსება მიღებული არანაირი უდენობით დავით კეზერაშვილის გარდა. Ყოფილი ძალოვანი მედიას თითქმის არასდროს წყალობდა საუბარი მისი ძლიერი მხარე არც თანამდებობაზე ყოფნის დროს და არც მას შემდეგ ყოფილა, თუმცა მისმა უეცარმა გამოჩენამ იმაზე მეტი კითხვა გააჩინა. Საქართველოს პარლამენტში დღეს მისგან დისტანცირების მცდელობის გარდა იმ ვერსიებზეც საუბრობდნენ, რომელიც შესაძლოა მისი გამოჩენის მთავარი მიზეზი იყოს. Ამ მიზეზთაგან კი ყველაზე მიუღებელი პოლიტიკური სპექტრისთვის ჩრდილოვანი მმართველობა. Რაც ყველასგან მიუღებელი არის სწორედ რაღაცა ჭრილში დგომა და ჭრილიდან გაურკვეველი წარმომავლობის ფულით პროცესების და რაღაცა პოლიტიკის მართვა და კეთება. ეს აბსოლუტურად მიუღებელია. Ამას უნდა ვებრძოლოთ ჩვენ როგორც ხელისუფლებაში, ასევე ოპოზიციაში. Ორივე მხარეს მიუღებელია ეს ყველაფერი. Ჩემი აზრით, ხელისუფლება ცდილობს ხელოვნურად გამოიგონოს საფრთხეები და მას მერე ებრძოლოს. ფორმულა ერთ-ერთი ასეთი საფრთხეა, ხელოვნურად გამოგონებული, მერე რათა ებრძოლო იმისთვის, რომ სხვა პოლიტიკური პროცესი მოგლა. Არანაირი საფრთხე ფორმულა არ შეიძლება იყოს. Cartul ოცნებისთვის. Იმ რესურსებით რაც ქართულ ოცნებას აქვს და იმ რეიტინგით რაც აქვს ფორმულას. კეზერაშვილის ფიცი რომ ვიწამოთ პოლიტიკური პარტიების ბოლოს, ანუ ფინანსურ დეკლარაციებსაც უნდა გადავხედოთ, თუმცა აქამდე არც მის მიერ დასახელებულ და არც დაუსახელებელ პოლიტიკურ პარტიას თუ მესამე სექტორს სავალდებულო დეკლარაციაში კეზერაშვილის ფული არსად უჩანს. მან გუშინ კიდევ ერთხელ საზოგადოებას შეაყარა თვალებში ნაცარი და უთხრა რომ ის გამდიდრდა რაღაც კონკრეტული გამჭვირვალე ბიზნესით და დღეს აქვს კეთილშობილი ინტერესები, რომ დააფინანსოს საქართველოში რადიკალური ოპოზიცია. შეიცავს პოლიტიკური კორუფციის ნიშნებს, პოლიტიკური ოპოზიციის დაფინანსებაზე, რომელზეც მან საჯაროდ ისაუბრა გუშინ, არაფერია მოცემული ოპოზიციური პარტიების დეკლარაციებში, რაც პირდაპირ მიუთითებს, რომ აქ ოპოზიციური პარტიები ვალდებული არიან საჯაროდ გასცემ პასუხი პირველ რიგში იმ განცხადებებს, რაც გააკეთა კეზერაშვილმა გუშინ მედიის საშუალებით მან პრაქტიკულად თქვა, რომ ის აფინანსებს ოპოზიციას, ხოლო ოპოზიციურ პარტიებს ეს არ აქვს დეკლარირებული. Ყველა ხელმოწარული, ვინც არის ქართულ პოლიტიკაში ამ რადიკალების სახით, არის პირდაპირ ძირითადი მათი ნაწილი არის კეზერაშვილის დაფინანსების ქვეშ, მათ შორის ტელევიზიებიც. დაასრულებს თუ არა პოლიტიკური გამბიტისთვის დაწყებულ სულას ყოფილი თავდაცვის მინისტრი წარმატებით ახლა მის სათამაშო სულებს შორის ყველაზე ქმედითი როგორც თავად ამბობს მის მიერ დაფუძნებული ტელევიზია. Მაშინ როცა ქვეყანაში დეოლიგარქიის კანონპროექტზე მუშაობენ და ვერ თანხმდებიან, კეზერაშვილისთვის ოლიგარქიული კონკურენცია ყველაზე კარგი პოლიტიკური გარემოა.